ამ ვიდეოში ჩვენ მივემართებით შორეულ ვულკანურ კუნძულზე, რათა ვიპოვოთ ოკეანეში ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი არსება. გიგანტური ცისარტყელასფერი ლობსტერი, რომელიც დამალულია ბასრი კლდეებისა და საშიში წყლების ქვეშ. ეს მოუხელთებელი არსება ისაა, რასაც ადამიანების უმეტესობა მთელი ცხოვრების განმავლობაში ვერასდროს ნახავს. და დღეს ჩვენ ყველაფერს ვისკავთ, რომ ვიპოვოთ იგი. კარგი ბიჭებო, ეხლა პირველი დღეა და იცით, ამ მისიის მიზანია ვიპოვოთ გიგანტური ცისარტყელასფერი ლობსტერი. ეხლა ამ გამოცევის განმავლობაში ბიჭებო, ჩვენ მაინც უნდა დავიჭიროთ საჭმელი, რომ აქ გადარჩენილები ვიყოთ. და გვაქვს რამდენიმე რამ, რაც დაგვეხმარება. პირველ რიგში გვაქვს სანდო მაჩეტე. ეს დაგვეხმარება ცხოველების გაჭრაში. ასევე გვაქვს ეს წყალქვეშა თოფი. ეს უბრალოდ გიჟურია. შეხედეთ მის ფერებს, თითქმის ვეშაპ ზვიგენის ნიმუშია. აქვე გვაქვს ჩვენი საცურაო ფარფლები, ასევე გვაქვს ჩვენი ნიღაბი. და ბიჭებო, ამ ზუგ ჩანთაში მაქვს რამდენიმე საიდუმლო ნივთი, რომელსაც შემდეგი რამდენიმე თვის განმავლობაში გამოვიყენებთ. ეხლა თუ შევძლებთ ვიპოვოთ ეს გიგანტური ცისარტყელასფერი ლობსტერი, აქედან რაღაცას გაჩვენებთ, რაც მგონია რომ გიჟური იქნება. დავიწყებთ ამ სანაპიროს შესწავლას. და ვიმედოვნოთ, რომ შემდეგი რამდენიმე დღის განმავლობაში ერთ-ერთ ამ გიგანტურ ცხოლოს ვიპოვით. კარგი კაპიტანო, წავედით. კარგი, შეგიძლიათ ნახოთ ეს ტალღოვანი წყალი იქ. ეს სინამდვილეში სატყუარა თევზებია. და ჩვენ ვაპირებთ კვინტოთ ამ სანაპიროს გასწვრივ. ნახეთ, რა გიჟურია ეს ბიჭებო, ეს მთის წვერია. და ის პირდაპირ ამ ღრმა ფერდობზე ეშვება. იმედია აქედან დავიწყებთ ამ სანაპიროს გასწვრივ ძებნას და ვნახავთ, შევძლებთ თუ არა ერთ-ერთი ამ გიგანტური ცისარტყელას ლობსტერის პოვნას. ეხლა აქ არავინ დამეხმარება ამ გიგანტური ცისარტყელას ლობსტერის პოვნაში და საჭმელიც არ მაქვს. ასე რომ სანამ ერთ-ერთ ამ ურჩხულს არ ვიპოვი, ფაქტობრივად მხოლოდ იმით უნდა გადავჭერ, რასაც თავად დავიჭერ. ბიჭებო, ესე ერთი გიჟური გამოწვევა იქნება. აქვე ამ უცნაურ ფერდობზე დავიწყებთ. პირდაპირ წყალში შევალთ, სურვას დავიწყებთ და ვნახავთ რას ვიპოვით.
კარგი ბიჭებო, ეხლა ხან ამოვედით წყლიდან და იქ ქვემოთ სიგიჟე იყო. მგონია რომ ეს ყველაზე სუფთა წყალია, სადაც კი ოდესმე ჩამკვინთავს. იქ უცნაური ცხოველები შემოდიოდნენ და გვიჭირდა ბიჭებო. იცით, ამ გამოწვევის მიზანია რომ ვიპოვოთ გიგანტური ცისარტყელას ლობსტერი. ბოლოს ბიჭებო, ვიპოვე რაღაც რაც კარგ მინიშნებას მომცემს. ბიჭებო, მეჩეჩებში ძველი ლობსტერის ბაკანი ვიპოვე, რაც ნიშნავს რომ ლობსტერები აშკარად ღრმა წყლიდან მეჩეჩებში გადმოვიდნენ. და სწორედ იქ ვაპირებთ ხვალ ნადირობას ბიჭებო, მაგრამ დღეს გაგვიმართვა, რაღაცა ცხოველები მაინც ვიპოვეთ. შეხედეთ ამ არსების ფერებს. ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე საოცარი ცხოველი დედამიწაზე. მას ეძახიან ფერად თკბილ ტუჩას, რადგან გვერდებზე ასეთი ფუნჯის ნაკვალევი აქვს. და მისი პირის შიგნით სინამდვილეში კაშკაშა წითელი ფერია. ისინი აქ კუძულებზე ერთ-ერთი ძირითადი საკვებია და სინამდვილეში ძალიან გემრიელია ცეცხლზე მომზადებული. ეს არის ის, რასაც აქ ჯეკ ფიშს ეძახიან ბიჭებო, ან ქირურგისებრი თევზის ერთ-ერთი სახეობაა და ისინი ამ კუნძულების ძირითადი საკვებია. ძალიან ბევრია და საოცრად გემრიელია. მათ აქვთ ძალიან მაგარი გარეკანი და თითქმის მთლიანად დაფარული არიან ბასრი, წვეტი ეკლებიანი ეკლებით. ერთი გიჟური ცხოველია. მიუხედავად იმისა, რომ ორი ლამაზი თევზი დავიჭირეთ, ეს არ არის ის გიგანტური ლობსტერი, რომელიც გვჭირდებოდა. კარგი ნიშანია ვფიქრობ, ისინი იმ სუფთა გამჭვირვალე წყალში მეჩეჩებში იმალებიან. მაგრამ ეს პირველი დრის საჭმელია. ამ სანაპიროზე ცეცხლს დავანთებთ და ამ თევზებს შევძრავთ. პირველ ყოფილი წესით გავაკეთებთ რამდენიმე კუნძულის ბიჭთან ერთად და ამისთვის ძალიან მოტივირებული ვარ. წავედით. აქ ორი სხვადასხვა თევზი გვაქვს. მათი მომზადების მეთოდით სრულიად განსხვავებულია. ეს თევზი აქ, ეს არის სვიტლიპი. რასაც გავაკეთებთ არის ის, რომ ამ თევზს ქერცლს მოვაცილებთ და შიგნეულობას ამოვაცლით. ეს აქ კი ლედერფიშად იწოდება, რადგან გარედან ტყავის მსგავსი კანი აქვს. ძალიან როგორც კი მოვამზადებთ, კანს პირდაპირ ავაძრობთ. უბრალოდ სწრაფად ამოვაცლით შიგნეობას. ყველა შიგნეულობა ამოვიღეთ, ეს ჩვენ არ გვჭირდება. ჩვენ გვაქვს ჩვენი ლამაზი თევზი. აქვე ყავს ჩვენი კაპიტანი ჯეიარი და ის ამ კუნძულების ადგილობრივია. აპირებ გვაჩვენო ძალიან მაგარი მეთოდი, როგორ მოვამზადოთ ეს თევზი, ხომ ასეა? ხო, ასე რომ ყველაფერს ამიხსნი ძმაო. გააკეთე ჯოხი. ხო. გააკეთე წვეტი, ძალიან ბასრი. და დაარჭე თევზს ჯოხზე. ფაქტობრივად პირდაპირ გავარჭეთ ეს თევზი ჯოხზე. მან მთლიანად გააცალა ქერქი ჯოხს. გვაქვს ბევრი შეშა, ბევრი ნაფოტი ქვემოთ. ეხლა უნდა ავანთოთ ცეცხლი. თევზს გვერდზე გადავდებთ და დაველოდებით, სანამ ეს ცოტა დაიწვება. მერე კი მზად იქნება ცეცხლისთვის ძმაო. იხარშება ძმაო. იხარშება. ჰეი, ყველამ დაწერეთ კომენტარებში იხარშება. თევზი მზად გვაქვს პირველი დრისთვის. ხვალ კი უნდა ვიპოვოთ გიგანტური ლობსტერი. დიახ. ძმაო, ამ თევზს რას ვუკეთებთ? ჯერ კანს მოვაცილებ, შემდეგ ცეცხლზე დავდებ, რომ მთლიანად მოიშოროს კანი. ამ თევზს ძალიან მაგარი კანი აქვს გარედან, ამიტომ წვავთ და მერე შეგვიძლია მოვაცილოთ. თითქმის როგორც ქურთუკი, ხო ასეა? ხო. კარგი ძმაო, დავდოთ ცეცხლზე. როცა ასე იხარშება ბიჭებო, ის გაიხსნება და დაინახავთ როგორ იწყებს შიგნით კუნთები მოხარშვას. ეხლა პირდაპირ სითბოს ვაძლევთ. მან ერთი მხრიდან კანი უკვე მოვაცილა. და რასაც ეხლა ვაპირებთ არის შემდეგი. ზუსტად იგივეს ვაკეთებთ მეორე მხარესაც, ასე რომ ხედავთ, თევზი ჯერ კიდევ არ არის მოხარშული, მაგრამ მან აიღო და მარტივად შეუძლია კანის მოცილება. აი ესე. ეს უბრალოდ დიდი თებში ხორცივითაა, რომელსაც საჭმელად მივეცმევ. უი, და ჯეი, ესენი რამდენიმე ხანში იქნება მზად? 30 წუთი. დაგჭირდება დაახლოებით 20-დან 30 წუთამდე და მერე მზად იქნება. შეგვიძლია ნელა ვატრიალოთ ესენი, ხო ასეა? ხო, დღეს მართლა ძალიან რთული დღე იყო, მაგრამ მაინც ჯერმა რაღაც თევზზე მიმიყვანა ბიჭებო. თევზი უკვე მზადდება, მაგრამ იცი ძმაო, ჩვენ გიგანტურ ცისარტყელა ლობსტერზე ვნადირობთ. სად შეგვიძლია წავიდეთ რომ ეს ცხოველი დავიჭიროთ? კარგი, ხვალ კარგ ადგილებს ვიპოვით, სად არის? ზოგი მეჩეჩ წყალში, ზოგი ლობსტერს დიდ ქვას ამოაყოლებს. დიდი ქვა. კარგი, ანუ უნდა წავიდეთ იქ, სადაც მეჩეთში წყალია, სადაც დიდი ქვებია და არ არის ძალიან ძლიერი დინება, რადგან დღეს დინება ძალიან ძლიერი იყო. ხო. დღეს ის დღეა. მოკლედ ბიჭებო, მივხვდით მინიშნებებს, სად იმალებიან ეს ცხოველები. ეხლა ეს საჭმელი უნდა მივირთვათ ძმაო. და მერე ხვალდილით ისე ვეცდებით გიგანტური ლობსტერის დაჭერას და იმედია ერთ-ერთ მათგანს მაინც დავიჭერთ. ბიჭებო, ჩვენი ქევზი უკვე 15-20 წუთია ცეცხლზეა. შეხედეთ ეხლა, ვაპირებთ რომ გადავიღოთ. აქვე დავაწყობთ და მივართმევთ. კარგი საქმე გააკეთე ძმაო, დღეს კუნძულებზე გიჟური დღე გქონდა. აი სწორედ ამისთვის ვართ აქ ბიჭებო. ჯერის გიგანტური ცისარტყელას ლობსტერი არ დაგვიჭერია, რაც გვინდოდა, მაგრამ ეს მშვენიერი კერძი გვაქვს.
და სწორია რომ მე და კაპიტანმა ერთად გავიზიაროთ ეს კერძი. ძმაო, ამ თევზებიდან რომელი გონია უფრო მოგეწონება? ეს კარგი, მოდით სადოთ და ვნახოთ, ეს უფრო მოგეწონება თუ არა, მაგრამ ეს არის sweet lip ბიჭებო. ამას კანს გადავაცლით. შენ გიყვარს კანის ჭამა? კრეკერები. ხრაშუნასავით, ხო? კარგი, ვცადოთ. ვი, წალეთ. Ready? სრულყოფილია. კარგი. არ არის კარგი, ხო? კარგი, ამას 10-დან რამდენ ქულას აძლევ? 10, 8, კარგი. ამაზე ბიჭებო ვაძლევთ 8 ქულას 10-დან. კარგი, ახლა გადავიდეთ თქვენ საყვარელზე, რომელიც არის ტყავის თევზი. ამაზე ხორცი ძალიან თეთრია, ბიჭებო. ნახეთ რა თეთრია. ხო, მაგარია. კარგი, გაგიმარჯოთ. კაცო, ეს ღმერთებისთვისაც კი ძალიან კარგია. ბიჭებო, ხორცი ძალიან რბილია, სასიამოვნო და ფხვიერია. არ აქვს ცუდი გემო, უბრალოდ ძალიან ლამაზია. და ახლა ამას დავაგემოვნებთ. მე ამას თამამად ვაძლევ 10-დან 10 ქულას ძმაო. ვფიქრობ ეს ერთ-ერთი საუკეთესო თევზია, რაც კი ოდესმე მიჭამია. ეს ადგილობრივი სტილი, როგორც კანი გადააძრო. ეს მშვენიერია. ხვალ ეს ლობსტერიც უნდა დავიჭიროთ. ხო, ხვალ დილით ადრე გნახავთ ბიჭებო. და ამ დიდ ლობსტერსაც დავიჭერთ. იქამდე შეხვედრამდე. დივამშვიდობისა ბიჭებო, დღეს მეორე დღეა და გიგანტურ ლობსტერს ვდევნით. ახლა ხან სანაპიროს მანგროს სისტემაზე დავეშვით და ახლა უნდა მოემზადოთ ბიჭებო, რომ საბოლოო ნადირობაში წავიდეთ. ზუსტად ჩემს უკან ეს ეკოსისტემა უამრავ სიცოცხლეს ინახავს. ეს ფაქტობრივად სანერგეა პატარა თევზებისთვის, სათხუარა თევზებისთვის და ყველაფრისთვის, რომ გაიზარდონ და გაძლიერდნენ, სანამ ღრმა ლურჯ ოკეანეში გადავლენ. ასე რომ სწორედ იქ ვაპირებთ ნადირობას ბიჭებო. ვინ იცის, რას ვიპოვით ამ მანგროს სისტემებში ბებში, მაგრამ დღეს ძალიან მოტივირებული ვარ და თქვენ იცით, რომ ვეძებთ ამ უზარმაზარ ლობსტერს. ან ვიპოვით, ან ცდას გადავყვებით. ჰეი ბიჭებო, წვიმა მოდის, მაგრამ ეს ძალიან კარგი ნიშანი იყო. თქვენ ნახეთ, როგორ მიუძურებოდით მანგროსებში, იქ სიგიჟე იყო და ვიპოვეთ ლობსტერებისთვის კარგი ადგილი. ბიჭებო, რასაც ახლა ვფიქრობ, თქვენ ნახეთ, რომ იქ ბევრი ქვა არ იყო, ძირითადად ქვიშიანი იყო ყველაფერი. ასე რომ ცოტა უფრო შორს გავალთ სანაპიროს რიფისკენ. და მგონია, რომ იქ იქნება საუკეთესო ადგილი. ვეძებთ იმ დიდ ქვებს, როგორც კაპიტანმა გუშინ თქვა, რომ იმედი გვაქვს ვიპოვით ერთ-ერთ ამ უზარმაზარ ცისარტყელასფერ ლობსტერს. და იმ გოლიათს მე დავიჯერ. ეს აუცილებლად მოხდება ბიჭებო, ძალიან მოტივირებული ვარ ამისთვის. ეხლა ჩვენ შემდეგ ადგილას გადავინაცვლებთ. ნადირობა გრძელდება.
კარგი ბიჭებო, მზეც საბოლოოდ გამოვიდა და მგონია რომ ეხლა იდეალური დროა. დაათობით ვეძებდით ამ უზარმაზარ ცისარტყელასფერ ლობსტერს და მგონია რომ ყველაფერი ჩვენ სასარგებლოდ იცვლება. იცით ბიჭებო, ამ გამაცოცხლებლის დალევა მოგცემს ენერგიის მოზვავებას, ახალ სიცოცხლეს და იმედი მაქვს ერთ-ერთ ამ გიგანტურ ცხოველს ვიპოვით. მოდი დავლიოთ ძმაო, აი გამაცოცხლებელი. დავედით. ჩვენ ვიპოვით უზარმაზარ ცისარტყელასფერ ლობსტერს. წავედით. ბიჭებო, გავაკეთეთ ეს, ძმაო, კარგი, ამას ნავშივდებ. ეს რაღაც გიჟურია. გავაკეთეთ. გაჩუმდით ბიჭებო, შეხედეთ ამას. ეს არის გიგანტური მოხატული ლობსტერი. ეს რაღაც დაუჯერებელია. მთლიანად ცისარტყელას ფერებშია ბიჭებო და ეს იმიტომ რომ უნდა შეერწყას ულამაზეს მარჯნის რიფს. სად? სახიდან მომშორდი, ძმაო, ეს ანტენა ისეთი გრძელია. მას პირდაპირ რქები აქვს, სახეზე აქვს აქვე. მათ აქვთ ეს გარე საფარი, რომელიც ძირითადად იცავს მათ მტაცებლებისგან. აქვე აქვთ ეს ფეხები, ბიჭებო, რომლებსაც იყენებენ ზღვის ფსკერზე ხოხვისთვის და სხვადასხვა საგნის დასაჭერად. თუ ხავს ახლოს მივიტან და შეხედეთ ამას, ის აუცილებლად ეცდება ჩემს ხელს ჩაეჭიდოს. მათი თითოეული პატარა ფეხი დაფარულია პატარა ბეწვებითა და ჯაგრებით. ეს ეხმარება მათ ვიბრაციების აღქმაში, ასევე ნადავლის პოვნასა და მსგავს რაღაცებში. და ეს ფეხები სავსეა ხორცით. ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი ცხოველია დედამიწაზე და გულწრფელად რომ ვითხრათ, ვეღარ ვითმენ, როდის დავაგემოვნებ ამას. გიგანტური ცისარტყელას ლობსტერი. ჩვენ უკვე გვაქვს ის მეგობრებო. ვაუ! ეხლა მეგობრებო, მინდა რაღაცა გიჩვენოთ ამ ცხოველზე. აქ ალბათ გაიგონეთ, როცა წყალში ვიჭერდი მას. ვაკეთებდი ხმას და ეს სინამდვილეში. ეს მისი ანტენებია, რომლებიც სახეზე ეხახუნება. ყველაზე უცნაური რამაა, რაც კი მინახავს. და თითქმის ისეთი ხმა აქვს, თითქოს წყლის ქვეშ ღრჭიალებს და ცდილობს გაიქცეს. ისინი იყენებენ ამ დიდ კუდს, რომელიც მთლიანად კუნთებითაა სავსე, რომ უკან დაიხიონ. და სწორედ ასე გადაადგილდებიან წყალში. ისინი უკუსულით მოძრაობენ ბიჭებო, და ეს იმიტომ, რომ იყენებენ თავიანთ თვალებს. მათ სურთ მტაცებლისკენ იყვნენ მიბრუნებულები. და ეს არსებები ბიჭებო, ძალიან იშვიათი და გემრიელია. და აღარ შემიძლია მოთმენა, როდის შევწვავთ ცეცხლზე. გუში ნახეთ რომ მხოლოდ რამდენიმე პატარა თევზი გქონდა. დღეს კი უზარმაზარი ცისარტყელას ლობსტერი დავიჭირეთ. წავიდეთ, შევაგროვოთ შეშა და დავიწყოთ ამ ლობსტერის მომზადება BJ-ზე. აქვე მთელი გროვა წვრილი შეშა. ავიღებთ უფრო დიდ შეშის ნაჭრებს. ამას გვერდზე გადავდებთ. ამას გავხსნით და გავასუფთავებთ ბიჭებო. გაჩვენებთ როგორ გავაკეთებთ ამას. გითხარით ბიჭებო რომ ზურგჩანთაში რაღაც საიდუმო მქონდა და ეს იმიტომ რომ ამ კუნძულის ანანას გამოვიყენებთ და ლობსტერსთან ერთად შევწოთ. ეს ერთ-ერთი ყველაზე გიჟური რეცეპტი იქნება. პირდაპირ ქვემოთ ჩავჭრი. ხო გარედან. ხმერთო ჩემო, ნახე რა წნიანად გამოიყურება. ჩვენ გვაქვს ჩვენი ლამაზი ანანასი, რომელიც ახლახან დავჭერით. ის ცეცხლზე ძალიან წვნიანი იქნება.
ეხლა ჩვენს გიგანტურ ლობსტერს გავასუფთავებთ, ზურგზე გადავაბრუნებთ, ზუსტად ასე ბიჭებო, შუაზე პირდაპირ გავჭვით, წრით, ნახეთ. ერთი გაჭრა, ზუსტად ასე. ლობსტერის ნაჭრები ყველგან მიფრინავს აქ ბიჭებო ამ კუნძულებზე. ვერაფერს ვამბობ, იმდენად აღფრთოვანებული ვარ ამით. და ეს ის მომენტია, რომელსაც ყველა ველოდით. ღმერთო ჩემო. ეხლა ეს ყველაფერი უბრალოდ ულამაზესი ხორცია და თავის კარაქივით შიგთავსი. მზად ვართ პირდაპირ ცეცხლზე დავდოთ ჩვენი ულამაზესი ანანასით. ნახეთ რა საოცრად გამოიყურება. კარგი, ცეცხლი უკვე ანთებულია, ყველამ კომენტარი დატოვეთ. კომენტარებში უკვე ცხელა. უნდა გავახუროთ ეს ყველაფერი ბოლომდე და როგორც კი ეს დასრულდება, ზემოდან ლობსტერს დავადებთ. მოდით პირდაპირ დავდოთ. ჩვენ გკირდება რაღაც სახის გისოსი, რომლითაც ლობსტერს მოვამზადებთ, ბიჭებო. ასე რომ ამას ცეცხლზე დავადებთ. ერთს ზუსტად ასე დავდებთ. მეორე ბამბუკის ნაჭერსაც ავიღებთ. ზუსტად ასე. ახლა ის ლობსტერი პირდაპირ თავის ნიჟარაში მოიხარშება. ბიჭებო, შიგნით დარჩება მთელი მშვენიერ სინოტივეს და წვენს. ხორცი ნელა მოიხარშება ცეცხლზე. ეხლა ამ ჯოქს აქ დავლესა. უბრალოდ ბოლომდე გავატარებ მას, ზუსტად ასე. ეს გიჟურად გამოიყურება. ხედავთ, უკვე იწყებს ფერის შეცვლას. და სწორედ მაშინ ხვდები, რომ უკვე იწყებს შეცვას. და შიგნით ყველა წვენი ბუშტავს. უკვე რამდენიმე დღეა ამ ცხოველს უამრავი საათის განმავლობაში ვდევნით და ეს შევძელით, კაცო, ეხლა ერთ-ერთი ყველაზე ეგზოტიკური, გემრიელი და ლამაზი ცხოველი უკვე ცეცხლზე იწვება და არ შემიძლია მოთმენა რომ გავსინჯო ეს. არასდროს გამისინჯავს ანანასით. ეს ახალი რეცეპტია. მოდი ვნახოთ როგორ გამოვა. ცხადია, ეს რაღაც გიგანტურია, ასე რომ სღაფად გადავაბრუნებთ და ხორცის მხარე კარგად დაებრაცება ნახშირზე. და მერე უკვე თითქმის მზად იქნება. ცხელია, გადააბრუნე. ღმერთო ჩემო, ხედავთ უკვე იწყებს ფერის შეცვლას. ანანასსაც ოდნავ შევატრიალებთ. უკვე იწყებს კვე იწყებს ქერქის დაჭერას. ოდნავ შევატრიალებთ. კარგი უნდა გამოვიდეს. ლობსტერი გვაქვს. ვეძებთ კარგ ადგილს რომ დავაწყოთ. ძალიან მაგრად გამოიყურება. ამას უბრალოდ აქ დავდებ. კარგი ბიჭებო, ჩვენ წინ უზარმაზარი ლობსტერი გვაქვს და ეს ულამაზესად შემწვარი ანანასი, ცეცხლზე იდეალურად შემწვარი. ეხლა აქედან დიდ ნაჭერს ავიღებ ლობსტერისას. ბიჭებო, ეს კუდის ხორცი საოცარია, შეხედეთ ამას. პირდაპირ ამოდის, შეხედეთ ამ კუდის ხორცს. ცოცხორცს, ცოტა ლობსტერი. მოდი გავსინჯოთ. ეს ისეთივე კარგია, როგორც ცხოვრება შეიძლება იყოს. უჰუ! ეს ნამდვილი გამოწვევა იყო. ძალიან მომეწონა, რომ ჩემთან ერთად იყავით და ეს საქმე გავაკეთეთ. აქ კიდევ მეტი ვიდეოა. და შემდეგ Wade Pup and Pussy, Offshore Tales-ის მომდევნო ეპიზოდში ისევ გნახავთ ბიჭებო. იქამდე კარგად იყავით. უჰუ!